دادم به نیرو خانم پاسک نیرو آره خلا پلیز نو شو دیکتشو خواست نوزه دیرو بس اگه سروع خواهد چه میانه تو بابا شما اون گیلی بیچه میتاش را سریوز دیرو بیچه می اینه دیدست نیرو را ما اکس لازم مکنه ما تو بس خواه مره رو گوری خواه خیر میرو داتی دیز مالو تو بسکا بکنیسی سروی سید خوزه بچو خلا پلیز سویان دیدست نو اوت خنه سات نوز داشت ویچو درو آی خان تو ایسری ادا رامز گا که تبه ماکانس داتاوین იქნება რა სერიოზული კუნა ماکانسს დაწავენ და ყველაფერს გა ჯერჯერობით კაცი ათლას მოქცევა როგორც შეიძლება გამდის დაამატა რა ხა ვერ გეტყვი მაგრამ ბევრად მეც რა აი შენი პლუს მოქცე 30 ევროში 50 50 Bazarıyor. Kanka çeli mi arayı? Hay çiğdem. Hay, ne yapalım öyle ya? Hay. Anı sürenden ilk alsın. Şuydu kaçı. Şuydu kaçı. Beş önüne mutlu. Sanız da artıyor. Кавыше, жени хватал шевиди кац. Ади тхукмет кац. То хвой метод смедези уве качи тхукмет лар санц. Проблема ара. Сюда га актив, геро продо биче бегат мочи мои пане духсе, рого. Тара ами даги. Аки е гетта мокшен русенц. Молтове. Коктейлевис шем тану сабе. То. Та шени биче, шезлебен стролы, стролы диари ану шен. Рогор типе диари. გამკეთებლები არიან, არ არის მაგის პრობლემა. არ არის მაგის პრობლემა. არანაირი პრობლემა არ იქნება მაგის. ბაზარი არ არის. კაროჩე, რამდენი სროველი შეყოლება კოქტეილის? იმდენი ზემოდან უცლავს გემად. გასაგებია, უცლავს? გასაგებია. მაგის პრობლემა არ იქნება, გასაგებია. აბჭი ჩალიჩი გააქტიურე, გაჩერება მეტი ხალხი და იმიტომ რომ აქ არა მარტო ოქტელებზია საუბარი კიდე სხვა რაღაცებზე იქნება. და ცოტა ეგეთი დუხიანი ბიჭები გასაგებია. არის ხომ ამის და ოქე მოლოტოვის ოქტელები შეუნგვა რა. ხო და შენი ბიჭები და თუ ასეთი რომ მას შეუძლია რა რომ ისროლოს მაგრამ ცოტა ისეთია მაგრამ უნდა იყოს იგი მაგაზე კი მითხრის უკვე და მყავს თუ და გავიკითხე ხო და დავშე ის რა კიდე ბანკანები შეიძლება ცოტა ისეთი აფია ბანკანები რა ხო და დაუწოთ უნდა საღლების ბანკანებიც უნდა მივაწოთ და ის და შევეცით რა რამე გამოვიდეს ხო მაგი არ ვიცი რა მაგას გავიკითხავ და შევეკითხება სროლები არიან ბიჭები მაგრამ ხო თავი ექნება ხალში და დავატევით მეჩო 20 ლარს იდო რა კაცე ხო ხო ვერ ჩაიბარო ჩვენ მიმოქმედებით ეს ძალიან კარგი ხო და ხო ბიჭები ისინი ცე რომელსაც სიში არა რა ცოტა ყალაცი ძალა უკვე არ არის ბაზარი ხო ყველა არის ერთი ჩვენ ეს მანქანის ჩელი ძველი მანქანები რა იყოს რო ეს ტიპის ძველი მანქანები რა იყოს ხო იმას მანქანები დაიწა მომაკამ დედა მოხდა ხო დაიწა რა ხო აი რა გამოაჩინე რომელიც დაუგეთო ხო და რო შემოვიდა დაღველა ხო ისე ტელეფონზე წარმოვიდა მან ხო ისეთი რა საჭირო მოიდა თქვა ეგეთ მინა მოიდა ამოდი რა გადაწყვეტი თქვი რა და ხო განაწილე სანდოები და ეთნიკები შეიძლება ჩვენ ამათავის ფორმულებს ეძაო რაზეა ბაზარი დოდისთვის გინდა მაგი ხო და ამ საღამოს შეგატოვიო ყველა კოქტეილები რამე მზათა ხო და ამზადები რა გასიქნება რა და შემოიძალი ეძაო არა ბაზარი არ არის არ ვაკრათ რა შე აი ძია კაჩტე ხალხი ეძაო ეგენი ისინი ყვენ ალბათ არა წეგარო ვიღაც ტიპი ერთად იყავ ეძაო ეგენი ყვენ რამდენი არიან? 8 იძნაო. რან кай იძნაო. ჩემი ჯიგრები არიან, 8. აი ჯანზე კი იყვნენ. იძნაო. აი ჩემი ძმაკაცები, ჩემი ბრატები არიან, ძმაო. სანდო ხატი გახსოვ. იძნაო, როგორც მე მენდობი შეიძლება ესე მენდობი.
არის რა, არანაირი პრობლემა არ არის. ესე იგი, რამდენზე ვართ ახლა ჩვენ მაგაცი მე გაძლევ 80 ლარს. 80 ლარი. როგორც მოვილაპარაკე. აი, რა დაიცა. არუჩი, მინდა თავს. გარი გა და ახლა რა მინდა ახლა მითხრა? მე ისე მითხრას, კაროჩე, მოლოტოვის კოქტეილები ყვაზე ხარ ახლა. ეს ხოთში რაღაც ფიფილი უნდა დაუკიდებოთ ბენზინით, ის ვიდრე როფეთ ხდება რა. ეს ნოა. ესეთი რაღაცები მურა რა ვარ ასე. რა სიზამე მე შენია ზეგენი, ყوار შეეშინდება რა რა. არა ძმო, რა შეეშინდება? ჩემი დედა მოკლე ლომები არის, ბიჭო, დედას მოუწნავე ყველაზე ძმო. ატო ჩაივარ თავით მაგას. ეგანაცარი როგორც მე მენდობი ჩემი დედა უფრო ეგრე შეიძლება მაგათაც ენგა მაგათ უთხარი მაშინ თვითონ მოლოტოვს მაგ კოქტეილზე 1000 ლარს კიდე დაუმატე რა ბენზინსაც მე მივცეთ ძმაო არა შეო თავარია დანარჩენი გააკეთონ და არაფერი არ შეშინდეთ და ყველაფერი არ არის ამ შეშლები ამ ჯიგრები არიან სანდო ხალხი ხო ძმაო სანდოები არიან ვაფშე რა ხან ენგეთები არიან ძმაო მე შენ გეთქვი რა ბენზინს გაგიჭიტავ აი მანქანებს გადაასხან ხოლმე თმაო ხამე ბარაში კაროჩი მანქანები დაწვა რა 50-50 ლარს მაგაზეც დავუმატე თვითო მანქანაში რა ბრატო ხოარიან გამკე ხოარი ისპანელები ძნაო ბაზარი არა წეხანაც მოგითხა ისპანელები არიან ჩემი დედამთა ყველაფერზე წამშველები არიან ძნაო რა ვერცი დავიყენებ ძნაო ჩემი ძმები არიან და ყველაფერს გააკეთებენ რა გავიგენა ყველანაირ გვერდში ძნაო ფული პრობლემა არ არის ძნაო და აი ეგ არის თავარი ძნაო აი ეგ არის თავარი კიბოთ დანარჩენი ძნაო ყველაფერი შეიძლება ხო იცი ხო ბაზარი არ არის გადაიცემინე და მოლოკავის კოქტეილებს ვიცი ატლარს და თვითონ გამწარ მანქანაზე 50 ლარს მიცემ ხო მოსულა ზო ბაზარი არა დავაი მე შევიძლია შევუდე დავაი ჯი რა ბაჰეს